შენი ბაღი ბინადამის ჩევია. ჩემ სიცოცხლეს სიმღერებად აქ დაუღრი. აქ ჭერად მაქვს ვარსკვლავების ხალიჩა, იატაკად ყვავილების ფარდაკი. შენი მზე აქ ოქრომკერდის მრთველია, ქსოველია მოშრიალე ფარჩების, შენს კალთაში უხზე უხვირთველი ბავს შენი ბაღის სატრფიალოდ გაჩენილს. მე შენს ბაღში მღერით არ დავიღლები, ჩემ სხვაშიაც შენს ყვავილებს გავანდო, შენს ზუბეში მხოლოდ გარი დავიცვლები, სიკვდილით კი არ მოკვდები არასდროს. სიმღერები გადმოღვრილი შენდამი, ანთებული გულით დამიწერია, მე შენი ვარ, შენი ბაღის ქედანი და სიკვდილი მიტომ არ მიწერია. მე შენს ბაღში მღერით არ დავიღლები, ჩემ სხვაშიაც შენს ყვავილებს გავანდო, შენ ზუბეში მხოლოდ გარ დავიცვლები, სიკვდილით კი არ მოკვდები არასდროს. მეტყველების საოცარ კულტურასთან ერთად მასთან მცირე ხნის ურთიერთობაც წარუშლელ შთაბეჭდილებას დაგიტოვებთ. ქალბატონი, რომელიც საკუთარი შინაგანი თუ გარეგანი ხიბლით, მომაჯადოვებელი შარმით წარმოუდგენლად ამარცხებს წლებს. ჩვენთან საუბარში სწორედ იმ წლების წინანდელ ამბებს იხსენებს, როდესაც კინომსახიობობიდან მხატვრული კითხვის ოსტატობა აერჩია. მე მიუხედავთ იმისა, რომ დავამთავრე თეატრალური თეატრში უნდა მემუშავნა, ან კინოში, ერთი წუთით არ განვიცდი იმას, რომ იქ არ დავრჩი და აი ეს დარგი ავირჩია ეს სფერო. და რატომ? ესე იგი, ისეთი დაინტერესება იყო მე, რომ იქ დავიწყე მუშაობა პიონერთა სასახლეში. Ну, არ ვიცი, როგორი კონკურსი იყო, მოდიოდნენ ბავშვებიც და ისე מחალისებდა ეს ყველაფერი, ისე რომ მეტი არ შეიძლება, მაგრამ იყვნენ, ჩემ დროს იყო პიონერთა სასახლის დირექტორი იყო ზურაბ კოხიანიძე. ზურაბი ძალიან დაინტერესდა ჩემი შემოქმედებით, აი როგორ ვასწავლიდი ბავშვებს და ასე და ისე, და მოჩამოყავდა ხოლმე იქედან სერგო ზაქარიაძე, ის იყო რა ქვიან, სოფიკო იყო, მურმანლებანიძე, ირაკლია ბაშიძე, ნუ უამრავი ისეთი ადამიანები, რომლებთაგანაც მე მინდოდა, რომ მოესმინათ ჩემი კითხვა და მე არ ვიყავი გარკვეული ვაი თუ ის იმ გზით ვერ მივდივარ, როგორც საჭიროა მეთქი, მაგრამ როცა ის მათგან ღებულობდი მე კარგ შეფასებას და ოჩახდა ესე და რაღაც ამან ძალიან წამახალისა და ძალიან დიდი როლი შეასრულა ჩემ შემოქმედებით ცხოვრებაში. თამამდი მერე ძალიან და თანდათან ესე იგი ბავშვების დენადობა იყო ძალიან დიდი. მისი როგორც მხატვრული კითხვის პედაგოგის მოღვაწეობა ათეულობით წლებს ითვლის. ამ ხნის განმავლობაში არაერთი ღირსეული თაობის აღზრდის პარალელურად იყო ასევე არაერთი წარმატებაც. ოქროს მედალი და წარჩინებული პედაგოგის წოდება. ოლიმპიადები ტარდებოდა ხოლმე ქალაქში. 25 მოსწავლე აირჩიეს და წაიყვანეს თბილისში. ნუ ახლა მე ველოდებოდი ალბათ რამდენიმეს. თბილისში ხო მიდიოდა კიდე ოლიმპიადები და ალბათ რამდენიმე იქნება გამარჯვებული ჩამოვატყდა და თქვენ წარმოიდგინეთ 25-ვე ოქროს მედლები დავიბრუნდა და მათ შორის მეც, როგორც ხელმძღვანელი. აქედან მოხდა მერე ბურეიყო ფროიძე მაშინ განათლების განყოფილების გამგე და იმან წარჩინებული პედაგოგის წოდება მომანიჭა, ამან თლად გამახალისა მეც და ნუ არ ვიცი მოკეც მუშაობა ქონდა რაღაც არაჩვეულებრივი. დღევანდელი გადასახედიდან წარმატების იმისეულ ფორმულაზე საუბრობს, რაც მიაჩნია, რომ ყველა ღირსეულ პედაგოგს უნდა ჰქონდეს. პედაგოგი მოწოდება, ეგ ისეთი მოწოდება, რომ ყველაფრით პედაგოგი თავისი შაცმით, დახურვით, მეტყველებით, დამოკიდებულებით ბავშვებთან მიმართებაში და რაღაცა უნდა იყოს განსხვავებული ყველა პროფესიის ადამიანისაგან. და ჩვენის კი არა რომ მხატვრული კითხვა ისწავლოს და წამიკითხოს მერე ლექსი და მოთხრობა, გარდა ამ კითხვასთან ერთად ელემენტალურად აი უნდა იცოდნენ ბავშვა ჯდომის წესი, დგომის წესი, ზრდილობა, რომ ბევრ, აი ძალიან ბევრ ამაში მეხმარებოდი მე პირადად იმ ბავშვებს და შედეგს ვღებულობდი ძალიან კარგს. და ეხლა არ მომწონს მე დღევანდელი დღე. ღირსეული პედაგოგობის პარალელურად აქვს წარმატებული ქალის მისეული რეცეპტიც.
მიაჩნია, რომ მოტივაციის შემთხვევაში ქალი თანაბრად შეიძლება იყოს წარმატებული ოჯახშიც და მის გარეთ. სამ შვილთან ერთად, ორ შვილიშვილს მეგამზარდე და ამასთან ერთად, რაი ოჯახი და ყველაფერთან ერთად, იმდენად მიყვარდა მე ჩემი საქმე, რომ ყველაფერს ვათავსებდი, იცით, ერთმანეთთან ერთმანეთს ხელს არ უშლიდა პირიქით, უფრო მახალისებდა მე ეს ამბები და რა ვიცი, დღემდე მოვიტანე ეს სახელი, რაც მაქვს მხატვრულ კითხვამ, ძალიან მოიწონა ხალხმა, ოსტოდაც ძალიან ჩვენი კითხვა ესე და ახლა ეს ჩემთვის ყველაფერი იყო უკვე, ამით ვცოცხლობთ დღემდე. ამის შემდეგ მე დავიწყე საზოგადოება ქუთაისელში მიმიწვიან, იმიტომ რომ 25 წელი ვიმუშავე პიონერთა სასახლეში, ცოტა დრო არ არის ხო? იქიდან გადამეკვანეს მე მასში რა ქვია უნივერსიტეტში. გამომეტყველებითი კითხვის მეთოდიკის შესასწავლად და იქ წარმატებული პრომკოდა ბავშვ მოსწავლეებთან სტუდენტებთან ერთად იქიდან არ დარჩენილა მოსკლეც, მაგრამ აი მუსიკალურშიც მიმიწვიენ, მუსიკალურ ტექნიკუმში. მე სკოლა იყო თამდაგენძე ხაძე იყო იქ მუსიკალური სკოლის დირექტორი იქაც და ასე დავდიოდი ერთი ადგილიდან მეორეზე და რაც შემეძლო ვიხარჯებოდი ჩემს მოსწავლეებს და ჩვენ ბავშვებს, მაგრამ ისინიც მაძლევენ დნენ სტიმულს, იმიტომ რომ იმდენად კარგად ეუფლებოდნენ კითხვას, იმდენად კარგად და ისეთი კმაყოფილები იყვნენ მშობლები და ყველანი აი თვითონ საზოგადოება ქუთაისელს რომ სულ ამბობდნენ რომ რა ვიცი საკუთარ თავზე ცოტა მეუხერხულება, მაგრამ იცოდი რომ აი ეს თქვენი ასეთი მუშაობა და ეს ძალიან აისახა ქალაქსეო. წარმატებული ქალის მისეული ფორმულა რომ ეფექტურია, ამაში თავად ქალბატონი გულოს განვლილი თუ ამჟამინდელი მოღვაწეობა გვარწმუნებს. 81 წლის ასაკშიც ის დღესაც უწინდებური ენთუზიაზმით და შემართებით იხარჯება ახალი თაობის სამსახურში. თავს არ მოიკლავს ქართველი არა, ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს. ერთი იმედით, სიცოცხლე მარად გაგრძელდეს ქვეყნად და განმეორდეს. საქართველოში როცა კლდებოდნენ, უფრო და უფრო წუხდნენ ამაზე. ეჰ, წუდით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. ჩვენ ვაჟკაცობა ძველთაგან მოგვდევს, ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოკვდეთ, მაგრამ არც მაშინ ტოვებს სიცოცხლეს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს სიკვდილის ყველა კარი ჩარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავშლით ამ ქვეყანას. ჩვენ მუშაობა 80 წლის გავხდით და რაღაც არა ჩვენ თქვენ ვჭირდებით, უნდა გააკეთოთ. ამან ისეთი სტიმული მომცა, რომ საერთოდ შევიცვალე ჯანმრთელობის მხრივაც და ყოველდაირად გამომაკეთა ამ მდგომარეობამ და დღესდღეობით მე პიონერთა სასახლეში ვმუშაობ მთელი ენთუზიაზმით. სწუხს მომავალ თაობაზე, რადგანაც მათში მხატვრული კითხვის დაუფლების ისეთივე ინტერეს ვეღარ ხედავს, როგორცაც მის გასულ პრაქტიკაში. აქვე იმასაც ამბობს, რომ მხატვრული კითხვის კულტურა არის ტრადიცია და არა მოდა, რომელიც შეიძლება მოძველდეს. და მისი დაუფლება ყველა თაობაში თანაბრად მნიშვნელოვანია. მე ძალიან გულდაწყვეტილი ვარ, ხანდახან ფიქრობ, მე საქართველოში ვცხოვრობ და ქართულ ბავშვებთან მიხდება ურთიერთობა. საერთო სენია ეს. ის ბავშვები არ არიან ჩვენ დროს რო იყვნენ. სულ სხვანაირები არიან, შედარება არ არის იმ ბავშვებსა და ამ ბავშვებს შორის. მე რა მაქვს ხედველობაში? გამომეტყველებითი კითხვა, გამომეტყველებას თავი დავანებოთ, მაგრამ კითხვა უბრალოდ ბავშვები რას კითხვას ამბობენ, რას კითხულობენ თვითონ არ იციან. ოქროს მედალოსანის წარმატებული პედაგოგის წოდების მფლობელი ქალბატონის ცხოვრებაში იყო ისეთი შემთხვევაც, რომელსაც ის წარუმატებელ გამოსვლას უწოდებს. მე საერთოდ სცენა არ მიყვარდა. ჯერ ერთი ვიყავი უზომოდ მორჩვი. თავდაბალი ყოველთვის ჩემი ის თანამგზავრი ეს ამბები, მაგრამ ძალიან ბევრს ვთხოვდი საკუთარ თავს, რომ აი ასე თუ წავიკითხო და წამეკითხა რაღაც არაჩვეულებრივად ასე რაღაცა და პირველი შემთხვევა იყო, რომ მე სცენაზე მესხიშვილის თეატრში გავედი და რო დავიწყე ეს ლექსი, ორი სტროფის მერე შევჩერდი. Ну რა მომივიდა, ეგე თუ არ გავგიჟდებოდი, აი ნამდვილად არ მეკონა. Ну, ისე თითქოს გამოვა სწორე რაღაცათი და იქვე დავნაგრძე და გავაგრძელე, მაგრამ ეს ჩავარდნა. ის აი გული ჩამივარდა იმ დღეს, მაგრამ
როგორ დამეხმარა ამ დროს მსმენელები ძით. Ну, атқда ისეთი амбави таში, ташის гრიალში დავამთავრე მე ეს ლექსი. შინაგანი და გარეგანი ხიბლის პარალელურად, რომლითაც წლებს ამარცხებს. მისი მასაზრდოებელი ძალა ის სიყვარული და პატივისცემა, რომელიც ადამიანებზე გაცემისთანავე უკანუბრუნდება. ქუთაისი და ქუთაისელები მისთვის ერთი დიდი ოჯახია. ძალიან დიდ სიყვარულს გრძნობ ამ ადამიანებისგან და მეც ასევე პასუხობდი მათიცით და ვამბობ, რომ თუ დავდეგი დღეს შემდეგი მე როგორც მსახიობი და მკითხველი, ეს იმათი დამსახურებაა. ყოველთვის ეს ტაში დავა და რომ ხვდებიან ხოლმე ქუჩაში გაღიმებული სახემით ქალბატონო გულო და ეს იცით რამხელას იხარულს მგრის, მე მეტი არ შეიძლება. ამიტომ ქუთაისი და ქუთაისლები ჩემთვის არის, ну, არ ვიცი რა, სიцоცხლი არის. ჩემთვის თუ რამე შეიძლება დედა, мама აუცილებელი, აი ეს ქუთათურები, რომლებთაც აქვთ ჩემთან ასეთი დამოკიდებულება, მე მინდა რომ იმათ გადაუხადო, იმითო რაღაც ან ისე წავიკითხო, როგორც მათ ეს სიამოვნება. საზოგადოების სიყვარულის პარალელურად ქალბატონი გულო ოჯახურ წრეშიც ისეთივე სითფოსა და პატივისცემას იმსახურებს. ქალბატონი გულო არის სისტემატიური ბებია, რომელიც ყოველ დღე რა ვიცი, მე ბავშვების მეცადინეობას ყოველ დღე უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, იბარებს ხოლმე გაკვეთილებს, არ გამოეპარება ვთქვათ, რაიმე ღონისძიება იქნება სასკოლო თუ ყოველდღიური მეცადინეობა იქნება, ძალიან ყურადღებიანი ბებია, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ცოტა წლოვანების გამო ხშირად ავადმყოფობს, მაგრამ მაინც სისტემატიურად უზრუნველყოფს ბავშვების სწავლა განათლების ყურადღებას. ქალბატონი გულო თავისი თვითმყოფადობით და მაგალითის მისაცემად კიდევ დიდხანს ჭირდება ქალაქს. ქალაქს, რომლისთვისაც გულო ყიფიანი ერთ-ერთი გამორჩეული სავიზიტო ბარათია.